Ачарис умаглеси საარჩევნო კომისიის ახალი შემადგენლობა არ მოსწონთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ოპოზიციის განცხადებით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, რომელმაც უმაღლეს საბჭოს უსკოს წევრობის კანდიდატები წარუდგინა, მომავალი არჩევნების გაყალბებას გეგმავს. ყოფილი მმართველი პარტიის წევრებმა დღეს მხარდაჭერა გამოუცხადეს გია ქარცივაძეს, თუმცა მას არჩევნებში სამი ხმით თორნიკემ ჟავანაძემ მოუკო. იგი თავისუფალი დემოკრატების კანდიდატად მოიაზრებოდა. თორნიკემ ჟავანაძე წინა საარჩევნო პროცესებში ამ პარტიის სახელით მონაწილეობდა. Политикури бэкграунди აქვს ზურაბ გოლიაძეს. Იგი რესპუბლიკელების პარტიასთან ასოცირდება, რასაც თავად რესპუბლიკელი დეპუტატი გიორგი მასალკინი არ უარყოფს. დღემდე პოლიტიკაშია რამაზ გოლომანიძე, რომელიც ამ დრომდე ქედის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება ეროვნულ ფორუმს ხელმძღვანელობს. დეპუტატები დღეს აქტიურად საუბრობდნენ პოლიტიკურ გარიგებებზეც. წარმოდგენილი იყო ხაბაძესთან გარიგების შედეგად, ეს საარჩევნო ადმინისტრაცია ვერ უზრუნველყოფს ობიექტური და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას და მე დღეს დამჩერთ აბეჭდილება, რომ არჩილ ხაბაძე იცის რა თავისი დაბალი რეიტინგი ემზადება არჩევნების გაყალბებისთვის აჭარაში და ეს სხვას არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის და მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეს იყო არასწორი ნაბიჯი უმაღლეს საბჭოში გადადგმული, როცა პოლიტიკური ნიშნით აირჩიეს საარჩევნო კომისიის წევრები. თავისუფალ დემოკრატებს ჰქონდათ ერთი კონკრეტული ამოცანა ამ შემთხვევაში. ეს ამოცანა იყო შემდეგი: ყოფილიყო ადამიანი, რომელიც არ მისცემდა არავის გაყალბების საშუალებას. ეს ამოცანა თავისუფალმა დემოკრატებმა დღეს შევასრულეთ. სამივე წვილი იყო წარმოდგენილი ძალიან ძლიერი კანდიდატურები. ბუნებრივია გული მწყდება, რომ ძალიან პროფესიონალი თორნიკემ ჟავანაძე დაუპირისპირდა ასევე პროფესიონალს გია ქარცივაძეს და ვისურვებდი, რომ ასე არ ყოფილიყო, მაგრამ ნუ მთავრობასაც უნდა გაუგოთ, როგორი წვილი რა უნდა შეადგინოს, მაინც ვიღაც რჩება, ასე ვთქვათ, თამაშ გარეშე და ნუ შეუძლებელია ყველასთვის მოსაწონი წვილები შეარჩიო. რაც შეეხება დღევანდელ ცდომას, დღეს ხლომაზე იქნა მიღებული, ფიქრობ, საუკეთესო გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ დეპუტატებს როგორც წესი უმრავლესობას არ ეშლება ხოლმე და არჩეული არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ საარჩევნო სისტემებში მუშაობისა და არჩევნების ჩატარების დიდი გამოცდილება.